საუკუნეების მანძილზე მსოფლიომ არაერთი ეპიდემია და პანდემია გადაიტანა. ამ თემაზე იქმნება და იქმნებოდა ფილმები და ლიტერატურული თუ სამეცნიერო ნაშრომები. Შეგვიძლია რამდენიმე ლიტერატურული ნაშრომი გავიხსენოთ, სადაც ადამიანების საშიშ დაავადებებს უპირისპირდებიან. Mary Shelley სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრის პიონერად ითვლება, თუმცა მას შექმნილი აქვს პოსტაპოკალიფსური რომანი უკანასკნელი ადამიანი, რომელიც 1826 წელს გამოიცა. ნაწარმოებში მოქმედება 2100 წელს ლონდონში ხდება, სადაც ჭირის შედეგად მხოლოდ ერთი ადამიანი, ლიონელ ვერნი გადარჩა. Тут сочкут нечто бунт. Менш ума уника, кой за канал сочкут. Პორტუგალიელი ნობელის პრემიის ლაურეატის ჟოზე სარამაგუს მიერ დაწერილი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი რომანი სიბრმავე 2004 წელს გამოვიდა და მისტიურ ეპიდემიაზე მოგვითხრობს, რომელიც დაავადებულებს უსინათლოდ ტოვებს. ეს არის წიგნი, რომელიც უმძიმესი ეპიზოდების მიუხედავად ერთი ამოსუნთქვით იკითხება. სარამაგუს გმირებს სახელები არ აქვთ, მათ მწერალი ასე მოიხსენიებს: პირველი უსინათლო, პირველი უსინათლოს ცოლი, პატარა ელამი ბიჭუნა, შავსათვალიანი ქალიშვილი და სხვა. 2008 წელს რომანის კინემატოგრაფიული ადაპტაცია გამოვიდა ბრაზილიელი რეჟისორის ფერნანდუ მიერელისის მიერ. Amerikis qavili 1755-82 წლების დიდი ეპიდემია ელიზაბეთ ფენის ნაშრომია. ციგნში აღწერილია ჩრდილოეთ ამერიკაში ამერიკის რევოლუციის პერიოდში გაჩენილი დაავადება ყვავილი, რომელმაც მოსახლეობის უდიდესი ნაწილის გარდაცვალება გამოიწვია და ისტორიის კურსი შეცვალა. ავტორი მრავალფეროვან წყაროებზე დაყრდნობით ჩატარებულ კვლევას გვთავაზობს, რომელიც ფოკუსირებულია დაავადებაზე, მის გავრცელებასა და შედეგებზე. ათასცხრაასთვრამეტი წელი სპეციფიკური იყო გრიპის პანდემიით, რომელსაც ესპანური გრიპი შეარქვეს და მთელს მსოფლიოში გავრცელდა. ჯინა კოლატას წიგნში გრიპი ისტორია 1918 წლის დიდი გრიპის პანდემიის შესახებ და ვირუსის გამომწვევი მიზეზების ძიება ისმის კითხვა, შესაძლებელია თუ არა, რომ ასეთი მომაკვდინებელი გრიპი დღესაც დაბრუნდეს. ეს წიგნი იმ მეცნიერებზეა, რომელთაც აღელვებთ ამის შესაძლებლობა და როგორც კოლატა წერს, ისინი ნამდვილად არწყვეტენ ნერვიულობას. Bentiki განაგრძობს დაკვრას: პოლიტიკა, ხალხი და შიცის ეპიდემია ამერიკელი ჟურნალისტის რენდი შილცის ნაშრომია, რომელიც მრავალი ლიტერატურული ჯილდოს მფლობელი გახდა. მწერალი აკრიტიკებს ამერიკის ადგილობრივ და ფედერალურ მთავრობებს, მეცნიერებს, მედიას, პოლიტიკოსებსა და გეითემთა ლიდერებს. ამ ამბის მოყოლა მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მსგავსი რამ აღარასდროს არავისთან და არსად აღარ განმეორდეს, აღნიშნავს შილცი წიგნის პროლოგში. 1983 წელს წიგნის მიხედვით HBO-მ იგივე სახელწოდების ფილმი გადაიღო. როგორც ცნობილია, ნაშრომის ავტორი თავად იყო ინფიცირებული და სწორედ დაავადების გართულების შედეგად გარდაიცვალა. ჟურნალისტის რიჩარდ პრესტონის მიერ თვეების განმავლობაში შეკრებილ მასალას ეყრდნობა ნაშრომი „ცხელი ზონა“, შემაწრწუნებელი ნამდვილი ისტორია ებოლა ვირუსის წარმოშობის შესახებ. რიჩარდ პრესტონის ჩამთრევი ახალი დოკუმენტური თრილერის სცენები ისეთ სურათებს ბადებს გონებაში, როგორიც მხოლოდ ფილმებში გინახავთ. ასე შეაფასა წიგნი ლიტერატურის კრიტიკოსმა მიჩიკო კაკუტანიმ 1994 წლის რეცენზიაში, როგორც ის აღნიშნავს, ამ ამბის ყველაზე საშიში ნაწილი ისა, რომ ეს სცენები ნოველისტის ან სცენარისტის წარმოსახვის ნაყოფს არ წარმოადგენს. ისინი რეალურ მასალას ეყრდნობა. პრესტონმა მიზნად დაისახა აღეწერა ის ახალი მომაკვდინებელი ვირუსები, რომლებიც როგორც ჩანს აფრიკის ტროპიკული ტყეებიდან ვრცელდება და ამასთან მოეყოლა იმ ქალებისა და კაცების შესახებ, რომლებიც ცდილობენ იქამდე შეაკავონ ვირუსები, სანამ ისინი შიცის მსგავსად გავრცელდებიან ფართო მასებში.